მოგესალმები. შენ ზიხარ და ეხლა ფიქრობ, რომ დარჩი მარტო და ის წავიდა შენი ცხოვრებიდან, მიგატოვა და ფიქრობ, რომ ყველაფერი დაინგრა, შენ მაგის გარეშე ვერ შეძლებ და მორჩა. მოდი ერთად ვნახოთ, რა იქნება. მორჩა, მოbrunდება თუ დასრულდა ეს ყველაფერი. არაფერიც არ დასრულებულა. ეს მხოლოდ დასაწყისია. ის აუცილებლად დაბრუნდება შენთან, მაგრამ ერთი პირობით. შენ უნდა შეიცვალო ხასიათი, შენი უაზრო ბრალდებებისგან და შენი უაზრო ეჭვიანობიდან, რადგან იმ ადამიანს ამ ეტაპზე არავინ არ ყავს, მაგრამ შენ იმდენს ილაპარაკებ, რომ ის გაიჩენს. ჯობია დამშვიდდე, გაჩუმდე და ყველაფერი იქნება კარგად. მშვიდობას და ბედნიერებას გისურვებ.